ჩვენ დავბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში. თქვენ უყურებთ ვახო სანაიას ამბებს 19 საათზე. ნინო რობაქიძე, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროგრამის მენეჯერია, ჩვენი გადაცემის მომდევნო სტუმარი. შეგახსენებთ, ჩვენ საუბრობთ საზოგადოებრივ მაუწყებელზე მიმდინარე პროცესებზე. საღამოშვიდობისა, ნინო. საღამოშვიდობისა, ხო, მოგესალმებით. Დადგა საკითხი უფრო ფართოდ და გლობალურად, საერთოდ კითხვის ნიშნის ქვეშ დგება თუ არა საზოგადოებრივი მაუწყებლის არსებობის საკითხი საქართველოში. თქვენ ხედავთ თუ არა ასეთ საფრთხეს, რომ მთელი ეს პროცესი დასრულდეს სწორედ ამ შედეგით, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი საერთოდ აღარ ქონდეს? ყველა კითხვა, რომელიც დღეს საზოგადოებრივი მაუწყებლის გარშემო ისმება საზოგადოების მხრიდან, არის ლეგიტიმური, რადგან ფაქტია, რომ ამ მაუწყებელმა ვერ მოახერხა მიეღწია იმ შედეგებისთვის, რომელსაც მისგან საზოგადოება ელოდა. თუმცა, მიუხედავად ამისა, ჩემი პირადად, როგორც ყოფილი ჟურნალისტის, ამჯერად მედიის მკვლევარის და ერთ-ერთი რიგითი მოქალაქის პოზიცია არის, რომ დღეს საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებელი სჭირდება. და სჭირდება ბევრი მიზეზის გამო, მათ შორის ერთ-ერთი მიზეზი არის ის მედია გარემო, რომელშიც დღეს საზოგადოებრივი მაუწყებელს უწევს მუშაობა, ეს უკიდურესად პოლარიზებული მედია გარემო და შესაბამისად ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მიუხედავად იმისა, თუ რა ნეგატიური ელფერიც შეიძლება ჰქონდეს ახლა იმ პროცესებს, რომელიც საზოგადოებრივი მაუწყებლის გარშემო მიმდინარეობს, დიდი იმედი მაქვს, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი მოახერხებს ისტორიის გაგრძელებას და ყველა კითხვაზე პასუხის გაცემას. თუმცა, რა თქმა უნდა, როგორც თავიდანვე აღვნიშნეთ, ყველა კითხვა, მათ შორის ისეთი რადიკალურიც, როგორიც თქვენ დასვით, დღეს ნამდვილად არის ლეგიტიმური. აი ახლა ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია, რა როლს ითამაშებს სამეთვალყურეო საბჭო. ხვალ არის მენეჯმენტის და სამეთვალყურეო საბჭოს შეხვედრა აი იმ კონფიგურაციაში, რომლითაც ბორდი არსებობს. თქვენი აზრით, რა როლი შესრულება შეუძლია მას მთელ ამ პროცესში? ახლა ჩვენი ჩართვების დროსაც გამოიკვეთა, რომ თანამშრომლები გარკვეულ ალტერნატიულ ხედვას ამზადებენ, როგორც ჩანს, ყოველ შემთხვევაში რაღაც კონსოლიდირება ხდება თანამშრომლების და მათ თავიანთი მოსაზრება აქვს. თავისი მოსაზრება აქვს მენეჯმენტს, სამოქალაქო საზოგადოებას. რა როლის თამაში შეუძლია სამეთვალყურეო საბჭოს თქვენი აზრით? Модит ვთქვათ, რომ თავარი გადაწყვეტილების მიმღები ამ შემთხვევაში საზოგადოებრივი მაუწყებელთან დაკავშირებით დიახაც არის საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭო. და ახლა ნამდვილად ბევრი რამ არის დამოკიდებული ამ საბჭოზე, მის პრინციპულობაზე, იმაზე, თუ რამდენად კარგად იმუშავებს სამეურვეო საბჭო, რამდენად სწორ კითხვებს დასვამს, რამდენად მოახერხებს მენეჯმენტთან საკუთარი პოზიციების, ვთქვათ, დამტკიცებას და ასე შემდეგ, და საერთოდ შედგება თუ არა მენეჯმენტის და საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს თანამშრომლობა იმისთვის, რომ მაუწყებელი გახდეს უკეთესი. რაც შეეხება იმას, რომ ჟურნალისტებს, ვთქვათ, მაუწყებლის თანამშრომლების სხვადასხვა ჯგუფებს აქვთ თავისი იდეები, ეს არის ძალიან კარგი. სამწუხაროდ, საზოგადოებრივი მაუწყებელზე, რეფორმებზე და რეორგანიზაციაზე საუბარი ახლა პირველად არ დაწყებულა, ჩვენ ეს ვიცით ყველამ ძალიან კარგად. ძალიან დიდი ხანია, ბევრჯერ მოხდა ეს მსგავსი ინიციატივების გაჟღერება, თუმცა სამწუხაროდ ვერც ერთი რეფორმა საზოგადოებრივ მაუწყებელზე ვერ მივიდა ბოლომდე. ამას ჰქონდა რიგი ობიექტური და სუბიექტური მიზეზებისა, მათ შორის ერთ-ერთი ობიექტური მიზეზი იყო ის, რომ ყოველთვის ეს რეფორმები და რეორგანიზაცია ინიცირებული იყო მენეჯმენტის ან რომელიმე ზემდგომი ორგანოს მხრიდან, იქნებოდა ეს ბორდი, თუ თქვათ მენეჯმენტი, სხვადასხვა ფორმით იყო ბორდი სხვადასხვა დროს მხრიდან, და არ მოდიოდა სწორედ საზოგადოებრივი მაუწყებლის თანამშრომლების, თვითონ ტელევიზიის და სხვადასხვა. აი როგორ უნდა წარმოსულიყო, ნინო, მათგან, ანუ რა აქტიურობა მოეთხოვებოდა თქვა საზოგადოებრივი მაუწყებლის თანამშრომლებს, რომლებიც უბრალოდ მიდიან სამსახურში, მუშაობენ, თავის მოვალეობას ასრულებენ? რაში იყვნენ თანამშრომლები პასიური თქვენი აზრით? მე ვერ დავაბრალებ თანამშრომლების პასიურობას. საუბარი არის იმაზე, რამდენად იყო მენეჯმენტის ორგანოები, ანუ მართველი ორგანოები სხვადასხვა დროს რამდენად იყვნენ მზად მოესმინათ თავიანთი თანამშრომლებისთვის. აზრია, პრობლემას თქვენ მაინც ხედავთ მენეჯმენტში ყველა? კი, რა თქმა უნდა, ნაწილობრივ, დიდწილად ეს იყო ყოველთვის მენეჯმენტის პრობლემა, თუმცა იყო ისეთი გარემოებები, როდესაც მაუწყებლის თანამშრომელთა სოლიდარობა ბევრ სასიკეთო ცვლილებას მოიტანდა. ახლა ამაზე საუბარს, რა თქმა უნდა, წარსულზე საუბარს ამ შემთხვევაში აზრი არ აქვს. ვართ კონკრეტული რეალობის წინაშე, როდესაც ახალმა მენეჯმენტმა გადაწყვიტა, რომ ძალიან რადიკალური რეფორმა გაატაროს. ჩვენ, როგორც ორგანიზაციას, რომელიც წლებია აკვირდება საზოგადოებრივი მაუწყებლის რეფორმებს, რეორგანიზაციის პროცესებს, სხვადასხვა მენეჯმენტ
მენეჯმენტის საქმიანობას. მათ შორის ვაკურდებოდით 2016 წელს დაწყებულ რეორგანიზაციას, რომელიც დაიწყო საკმაოდ ეფექტურად, ესე ვთქვათ, გაჟღერდა უამრავი სიახლე. მათ შორის ეს იქნებოდა ვების შეცვლა, ეს იქნებოდა მაუწყებლის მართველობითი სტრუქტურის შექმნა, ახალი პროექტების ჩაშვება და ასე შემდეგ. ჩვენ ამ პროცესებს ვაკურდებოდით და დღეს გვიჩნდება ესეთი კითხვა: თუ მაუწყებელი ეგზისტენციური საფრთხის წინაშე იდგა, ანუ თუ მას ერთ დღეს გაჩერება ემუქრებოდა ტექნიკურად, მაშინ როგორ ხდებოდა, რომ წინა მენეჯმენტი 2016 წელს აანონსებდა ახალი პროექტების, ახალი პროგრამების დაწყებას და მაუწყებლის ეტაპობრივ რეორგანიზაციას? თავი პრობლემა საიდან უნდა დაიწყოს თქვენი აზრით, საზოგადოებრივი მაუწყებლის რეფორმირება? ამ სიტყვას ყველა იყენებს, ყველა თანხმდება, რომ რეფორმირება საჭიროა, მაგრამ საიდან უნდა დაიწყოს? რა არის საფუძველი, რაზე შემდეგ უნდა დაეშენოს ახალი საზოგადოებრივი მაუწყებელი, უკეთესი, როგორც ყველა, ასე კრიტიკოსსაც, მხარდამჭერსაც, თუ ვინც არ უნდა იყოს, ყველა სურს, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი იყოს კარგი, ხო? მაგრამ დღეს ისმის ძალიან ბევრი კრიტიკა ამ არხის მიმართ. საფუძველს ათხედავთ. რამდენად პათეტიკურადაც არ უნდა ჟღერდეს, საზოგადოებრივი მაუწყებლის წარმატებული რეფორმის საფუძველი არის ამ არხის დამოუკიდებლობა. დამოუკიდებლობა პოლიტიკური ინტერესებისგან. ჩვენ როგორც საზოგადოებამ და როგორც სამოქალაქო საზოგადოებამ და რიგით მამოქალაქეებმა თუ პოლიტიკურმა ჯგუფებმა და ასე შემდეგ, ფაქტია, რომ ვერ მოვახერხეთ არხის პოლიტიკური პროცესებისგან დისტანცირება, მისი იზოლირება პოლიტიკური წნეხისგან. ეს არის ერთმნიშვნელოვნად ფაქტი. ჩვენ ვხედავთ, რომ არჩევნების შემდეგ, როგორც კი დასრულდა და ქვეყანაში საპარლამენტო არჩევნები, დაიწყო მედიაში მორიგი დიდი გადალაგება და ამ გადალაგებაში, ამ ცვლილებებში მოყვა საზოგადოებრივი მაუწყებელიც. ეს შემთხვევითი დამთხვევა მე არ მგონია პირადად, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანი ამ პროცესებს უყურებთ და აღარ გვჯერა ესეთი შემთხვევითი დამთხოვების. შესაბამისად, შეიცვალა რაღაც კლიმატი, რომელმაც გამოიწვია ესეთივე ცვლილებები. აი, მოდით კონკრეტულად ვისაუბროთ. თქვენ ფიქრობთ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელზე დღევანდელი მენეჯმენტის მისვლა იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება რომელიმე პოლიტიკური ჯგუფის, მაგალითად ხელისუფლების? მე ვერ ვიტყვი, რომ კონკრეტულმა პოლიტიკურმა ძალამ, მაგალითად ქართულმა ოცნებამ მიიღო ამაში მონაწილეობა თუ არა. ფაქტია, რომ პოლიტიკური პროცესის და გარემოს ცვლილებას საზოგადოებრივ მაუწყებელში მომხდარი ცვლილებები აუცილებლად აი თქვენ ახსენეთ, რომ ყველა რეფორმირებას მთავარი საფუძველი აქ არის, რომ ის იყოს დამოუკიდებელი. არის თუ არა დღეს საზოგადოებრივი მაუწყებელი დამოუკიდებელი გავლენებისგან, პოლიტიკური ან სხვა სახის გავლენებისგან? მე პირადად ვერ ვხედავ მთავარ საკითხს ამაში. ანუ ჩემთვის ნათელი არ არის მთავარი საკითხი. თუ საზოგადოებას არ აქვს იმის რწმენა, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი არის დამოუკიდებელი მედია საშუალება და ის ემსახურება საზოგადოებას, ესე იგი საზოგადოებრივი მაუწყებელი ვერ ახერხებს საზოგადოების ნდობის მოპოვებას. და კიდევ დამატებითი პრობლემა არის, ეს ხდება პოლიტიკური წნეხისგან დამოუკიდებლად თუ პოლიტიკური წნეხის გამო? ვთვლი, რომ აქ ორივე ფაქტორია. ერთი ფაქტორი, მაგალითად გავიხსენოთ, ჩვენ ძალიან კრიტიკულად ვიყავით განწყობილი წინა საარჩევნო პერიოდში საზოგადოებრივი მაუწყებელი შეუერთდა იმ მედია საშუალებების ჯგუფს, რომლებიც ატარებდნენ ეგზიტ პოლებს, და ეს მედია საშუალებები წინა საარჩევნო მედია მონიტორინგის შედეგების მიხედვით ერთმნიშვნელოვნად ლოიალურად იყვნენ განწყობილი მართველი პოლიტიკური გუნდის მიმართ. ჩვენ ვამბობდით, რომ ამ პროექტთან შეერთება მაუწყებლის ნდობას დააზარალებს. ასეც მოხდა. პროექტი, რა თქმა უნდა, აღმოჩნდა წარუმატებელი მაუწყებლისთვის, ამას არანაირი დამატებითი რეიტინგი და თქვათ მაუწყებლის ნდობის ან გაშუქების ხარისხის ამაღლება არ მოხოლია. ასეთი იყო ბევრი შემთხვევა, მათ შორის როდესაც ახალი დირექტორის არჩევა მოხდა, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ გააკეთა განცხადება და ხაზი გაუსვა იმ ფაქტებს, თუ როგორ არიან ახალი დირექტორი და მასთან დაკავშირებული პირები, რომლებიც საზოგადოებრივ მაუწყებელში მოვიდნენ, დაკავშირებული სხვადასხვა პოლიტიკურ ჯგუფებთან. ბუნებრივია, რომ ეს არჩენს კითხვებს საზოგადოებაში და ჩვენ ვამბობდით, რომ და ვამბობ დღესაც, ძალიან კარგი იქნება, თუ საზოგადოებას ყველა კითხვაზე ექნება ნათელი პასუხი. ამ მიზნით ჩვენ ვაგრძელებთ ურთიერთობას საზოგადოებრივი მაუწყებლის ახალ მენეჯმენტთან, წინა მენეჯმენტთანაც ჰქონდა ურთიერთობა და ჩვენ ვცდილობთ პირველი წყაროდან მივიღოთ ყოველთვის არგუმენტები, ინფორმაცია, პასუხები ჩვენს კითხვაზე. პარასკევს ჩვენ შევხვდებით საზოგადოებრივი მაუწყებლის ახალ მენეჯმენტს და სწორედ მათ დაუსვამთ ყველა კითხვას, რომელიც გვაქვს, რომ არ იყოს ეს მხოლოდ კამერების წინ საუბარი და შევეცადოთ
რადგანაც ღია შეხვედრა იქნება ყველასთვის, მოქალაქეებისთვის, ჟურნალისტებისთვის, ასევე დაინტერესებული არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის და დიდი იმედი გვაქვს, რომ ამ შეხვედრაზე უფრო მეტი პასუხი გვეცოდინება, იმიტომ რომ წარმოდგენილი ცვლილებები და ის, რაც მოხდა 2017 წელს მაუწყებელთან დაკავშირებით, არათურაიმე სურათს ნათელს ხდის, არამედ პირიქით. აი ამ წარმოდგენილი გეგმის მიხედვით, ფიქრობთ თუ არა, რომ მივიღებთ ძალიან ბევრ სასამართლო პროცესს? ანუ თუ კი ადამიანები იქნებიან გათავისუფლებული საზოგადოებრივი მაუწყებლიდან, აი სამართლებრივი საფუძველი ამის არსებობს დღეს თქვენი აზრით? თუ იცნობთ სამართლებრივად აი ამ მიმართულებას, როდესაც მასობრივად თუ კი მივიღეთ სურათი, რომ თანამშრომლებს მოუწიათ სამსახურების დატოვება, რა ხდება შემდეგ? რა თქმა უნდა, ჯერ არ ვიცით კონკრეტულად სამართლებრივად რა ფორმით შეიძლება ამაზე, რა კონტექსტში შეიძლება ამაზე ვილაპარაკოთ. იქიდან გამომდინარე, რომ არ ვიცით რა ნაწილს გაუშვებენ, რა პირობით გაუშვებენ, გაუშვებენ თუ შეუჩერებენ კონტრაქტებს, აუნაზღაურებენ თუ არა მათ, ვთქვათ, განაცდურს და ასე შემდეგ, რა პირობები არის ამ ადამიანების კონტრაქტებში ჩაწერილი. ჩვენ აქ არ ვლაპარაკობთ ესეთ დეტალებზე, მე მგონი უფრო ფართოდ უნდა შევხედოთ საკითხს. იმ შემთხვევაში თუ მაუწყებლის საბჭო დაუჭერს შემოთავაზებულ წინადადებას მხარს და მართლაც მაუწყებლის თანამშრომლებს დიდ ნაწილს მოუწევს სამსახურის დატოვება, აქ უკვე უნდა დავსვათ, იცით როგორი კითხვა, ხები, საერთოდ რამდენად მოტივირებული, არგუმენტირებული და დასაბუთებული იყო ასეთი ტიპის, ვთქვათ, რეორგანიზაცია. ჩვენ სწორედ ამ კითხვების დასმას ვაპირებთ. რა კვლევები დგას ამის უკან? ჩვენ ჩავატარებთ ხათაშორის 2016 წელს კვლევა, სადაც ვიკვლევდით მაუწყებელზე თანამშრომელთა სამუშაო პირობებს და აღმოვაჩინეთ, რომ ძალიან ბევრი პრობლემა არის, მაგრამ ამ კვლევას ჩვენ მოუნდით დაახლოებით 7 თვე და ჩვენ როგორც ორგანიზაცია, რომელიც გარედან აკვირდება პროცესს, ჯერ კიდევ ნახევარიც ალბათ იმ ინფორმაციის, რომელიც დასკვნების დასადებად და ასეთი ტიპის რეფორმისთვის იქნებოდა საჭირო, ვერ მოვიპოვეთ. ძალიან ბუნდოვანია, თუ როგორ მოახერხა ახალმა მენეჯმენტმა ერთკვირაში სამსახურში მისვლიდან, ახალ სამსახურში მისვლიდან ასეთი რადიკალური ცვლილებების არგუმენტირება. აი ამ კითხვების დასმას ვაპირებთ სწორედ ჩვენ პარასკევს შეხვედრაზე. შემდეგ იქნება, რა თქმა უნდა, ბორდის ხდომა, მაუწყებლის ბორდის ხდომა, რომელშიც ასევე ჩართება არასამთავრობო სექტორი და ყველა პროცესში ჩართულია, თუ აკვირდებით, უამრავი ორგანიზაცია, რომელიც აპირებს დაიცვას საზოგადოების ინტერესი. ერთი მხრივ რომ მას ჰქონდეს საზოგადოებრივი მაუწყებელი და მეორე მხრივ უკვე მაუწყებლის თანამშრომლების ინტერესი, რომ მათი უფლება, ყველა სამუშაო უფლება იქნეს დაცული. ძალიან სამწუხაროა კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ კიდევ ერთი ფაქტი მოხდა საქართველოს ქართულ მედიაში ისეთი, როდესაც ტელევიზორიდან გაიგეს არხის თანამშრომლებმა და მაუწყებლის თანამშრომლების უმრავლესობამ, რომ მათ ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები შეეხება. აი ეს შეკითხვა, რომელიც თქვენ გიჩნდება და რომლის დასმასაც აპირებთ, როგორ მოახერხა მენეჯმენტმა შეესწავლა ასე სწრაფად, ხო, მთელი ეს ვითარება საზოგადოებრივ მაუწყებელზე? ეს კიდევ უფრო გიძლიერებთ ეჭვს, რომ სწორედ პოლიტიკური გადაწყვეტილება იქნა მიღებული ამ საკითხზე? რაც შეეხება პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღებას, ჩვენ ნახეთ, რომ ბორდი პროცედურების მიხედვით ირჩევდა დირექტორს, ხო? ანუ ჩვენ თუ ვიტყვით ესე, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილება იქნა სადმე მიღებული და ესე მოხდა საზოგადოებრივი მაუწყებლის დირექტორის არჩევა, ესე იგი ჩვენ ვამბობთ, რომ მთელი ეს პროცესი იყო არალეგიტიმური. თუ ესე იყო, მაშინ ჩვენ არ უნდა მსჯელობდეთ დღეს ახალი მენეჯმენტის მიერ წარმოდგენილ გეგმებზე. ამიტომ ამაზე არ ვლაპარაკობთ. ჩვენ ვლაპარაკობთ რაზე, რომ ამ პროცესზე შესაძლოა ყოფილიყო პოლიტიკური ზეგავლენა, ან რაიმე პოლიტიკური ინტერესი და ქვეტექსტები, რაც გამორიცხული უნდა იყოს იმ არგუმენტებით, რომელიც ბორდმა და საზოგადოებრივი მაუწყებლის ახალმა მენეჯმენტმა უნდა წარმოადგინოს. იმისთვის, რომ ესე ჭვები გაქრეს. თუმცა ახლა უყურებთ, ფაქტია, რომ ახალი დირექტორი დაკავშირებული იყო ყოფილი პრემიერ-მინისტრის ყველა მედია საშუალებასთან, მეცხრე არხთან, GDS-თან და ის აშკარად გამოხატავს მის სიმპათიებს ამ პოლიტიკური გუნდის მიმართ. არის თუ არა ეს საკმარისი მიზეზი იმისთვის, რომ საზოგადოებას კითხვები გაუჩნდეს? დიახ, ეს არის საკმარისი მიზეზი ამისთვის. და დანარჩენზე უკვე ყველაფერზე უნდა ვიმსჯელოთ თანმიმდევრულად, ან მივიღოთ ის რეალობა, რაც არის, და ვიმსჯელოთ იმაზე, თუ როგორ უნდა იყოს უკეთესი ეს რეალობა, ან უნდა ვთქვათ, რომ რეალობა, რომელიც გვაქვს, არ არის, ვთქვათ, სწორი. ან მე მგონია, რომ ახლა ყველაზე კონსტრუქციული და საზოგადოებრივი მაუწყებლისთვისაც და საზოგადოებისთვისაც დამაზიანებელი რომ არ იყოს
იქნებოდა მსჯელობა იმაზე, თუ როგორ და რა უნდა მოხდეს და როგორ უნდა შევინარჩუნოთ და უზრუნველყოთ ჩვენ საზოგადოებამ, მათ შორის სამოქალაქო სექტორმაც, მაუწყებლის დამოუკიდებლობა. ნინო რობაქიძე, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ეს იყო გადაცემა საზოგადოებრივი მაუწყებლის შესახებ. დღევანდელი ეთერი დასრულებულია. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ყვალ შევხვდებით ერთმანეთს ისევ.